Credit. And this usually what you intend Ces არის იდეური უკან გადადგმული რაც იურიდიულად არის სწორი და არც ეთ მე როგორც ვიცი კატო ცეცხლაძეზე იყო საუბარი არც საინტერესო კულტურული ინფორმაციები აქვს მაშინ შეცვლა გახდა ძალიან ყურებადი იმპატიური მოუწებელი და მას უფრო მეტი მოითხოვება აქ მარტო სულხან ოქროპირიძე მის დანიშნაში არ მონაწილეობდა იმიტომ რომ მას არ აქვს ის გავლენა მე ვფიქრობ, რომ ამ საკითხში უფრო მეტად იაქტიურებდა ბატონი დავით ბაციკაძე. ბატონმა დავით ბაციკაძემ მე შემონთავაზა ქალაქის მერიაში მუშაობა. რა თქმა უნდა, დავთანხმდი. არაერთხელ თვითონ დამირეკა აქტიურობდა და ბოლოს მე თვითონ დაურეკე, რომ ბოლოსდაბოლოს ვიწყებ თუ არა მუშაობას მერიაში, რომ მე ჩემი ვიცოდე. აი ესე მიპასუხა. დავით შაბათს ჩამოდის მურმანდუმბაძე ბათუმში. იქნება უმაღლეს საბჭოში ჩავში. მოდი ავთობერიძესთან კაბინეტში მურმანიც იქ იქნება და გადავწყვიტოთ. ძალიან დამახარეთ ამ დილით რომ დამირეკეთ და კიდევ ერთი ადამიანი დასახმებული. ამ ცენტრისთვის იყო სიახლე. დიდი მადლობა. თუ ასე დამირეკავ ყოველდღე და მეტყვით რომ კიდევ ერთი ახალი ადამიანი დაიმიშნა სამსახურში და თქვენ ხართ ამის მოწილე, მე ძალიან გამიხარდება და სინამდვილეში მე ამის შესახებ არაფერი არ ვიცი.